Մաշեմ դեկրացի պատմումա Սահակաշունմա չայերը դարմույությունա, իսում ապրոտեստապյան վետրանևի ընդգումարովաս, ռոմ ընդգումարովաս ես չաղ են ախերիսկրովմա ամբոլու պերիլչի, Ռամդերի մեծ ուչի դայրբա ես ակցիա, գալախուլի իկնա վետերանևի, գալախուլի իկնեն իս ադամիենևի վիտմատ գրդիցիմներ, կալբատոնևի մաչորիս, սազուկատովի բարիս ապսուտան դաբնեուլի, ախալ ծելս, մողտա այս էդի վանդալուրի ակտիր, ոմելից Konstitucijas mikhodit gvaqs aktsiis shatarebis upleba ak. Absolutorat mshidobiani mokhalakeebi, romlebits absolutorat gamokhatavden im protest rats unda gamoekhatat mat, plus mati mkhardamjerebi qovelgvari aksnis garashe, ikhen dakavebulni, dakavebulni da tsapalnimni. Saat kaçma aritsis, gaqtkhileba igos sitqvieri, no adekit kanons argvebt. Ra kanons argvebten, romeli kanonis romel mukhts argvebta es khalki, ai qovelgvari axnis garashe, plus amas samartal damtsavobis nasvlat mokmedevten zonderbrigadebi, egre tsodebuli vanus bichebi da mats garda mokhalakeebisa, romlebits ak isxten da itsnen, garda mat garda, anu uchidobian mokhalakeebi, romlebits ubralot gachertnen da გასაკვირვოდ იმისათვის რომ ახტებოდა და როგორ ხდებოდა ისინიც კი დააკავეს ჩატენეს ასე ვთქვათ მანქანაში და ქალს ხელი დაარტყეს ქალები ნუ აცემეს და ყოლა წარმოუდგენენ ნუ აი ამ საახალწლოდ კიდევ ერთი საჩუქარი ხელისუფლებამ აჩუქა თავის საზოგადოებას და თავის მოქალაქეებს ну схеондели акция, ратко онда არის პროტესტი იმისა თუ რა მოხდა გუშინ, ამას გამოეხმაურა ინტერნეტ სივრცე, ფაქტიურად ერთადერთი საშუალება საბრძოლველი ინტერნეტ ფორუმებზე შეიქმნა ეს აინიციატივო ჯგუფი, რომ ეს სამ საათზე მომხდარიყო აი ამ აქციის აფიშირება, მომხდარიყო ხალხის შეკრება და მომხდარიყო პროტესტის გამოხატვა, რომელიც აბსოლუტურად ბუნებრივად უნდა იყოს ყველა ჩვენთანში გაჩერებული. ვითხარით მაინც გადაბრძანდეთ, მოკიდეთ მიშედეთ ამოხალათის ხელს. გადაბრძანდეთ, გადაბრძანდეთ თუ შეიძლება. ჩვენი მოქმედება არის უკანონო. გადაბრძანდეთ, იბრძანდეთ, გადაბრძანდეთ. რატო ვითომ, სადაც უნდა აქ? იბრძანდეთ. ზემოთ. ზემოთ იბრძანდეთ ყველა. იბრძანდეთ. ზემოთ იბრძანდეთ. კალონია შეკრება. გადავიწიე. აბსოლუტურად უკანონოდ გზავნილ კალონია შეკრება. ბიძო, ბიძო, ელა დუკანელა, დუკანელა ფიო. ბიძო, გამთხილოთ. არა, მე არა, ხანდა ვიდეო. ჰო, ჰო, ჰო.
Inasari nebartvis gareshe sheikribo sajaro da uyaragot rogot cher kvesh ise gare meore kanoni cheileba datsestes khelisuflebis cinasari gaptkilebis autsileboba khelisuflebas sheudzlia shekrebis an manifestatsiis shecheta kholod im shemtkhovashi თუ მან კანონ საწინააღმდეგო ხასიათი მიიღო, რას ვაკეთებდით კანონ საწინააღმდეგოს? ამოგვაბრძანეს ბატონმა პოლიციელებმა და გაურკვეველმა პირადობის მოწმობაც არ წარმედგინა. აი ეგერ კიდევ ერთი ბატონი ბრძანდება, ფორმა არაც ია პოლიციელის, რა უნდა იძახის პოლიციელი ვარო? იმ ადგილას სადაც აქცია უნდა გაგვემართა, ანუ პროტესტი გამოგვეხადა მაგ ადგილას, ანუ არ დაგვარბიეს, მაგრამ ბაიზურეს გადავსულიყავი დაკეთო, არ ზემო. ხელისუფლებაზე უარესი არის ჩვენი საზოგადოება. სისტის კლიანი. უსაქმური. ამიჯერ ხო? აღარ მეაცოთ არავინ, არ არის ეს სიმბოლური და რაღაც. სხვანაირად გამოხატავს. აი, ძილია მივიდე ჩვენ. ერთი და ხარჯი შეამოხდება ეს ხა. რა მოხდება? რა მოხდება? რა მოხდება? არა. პრესენტრიდან კომენტარი. მომიცით წესი როგორც არის? კარგია, როცა სამშობლო იყიდება, მაშინ თქვენი სანა უნდა იყო სულ გაყიდული, ფულზე და სკამზე გაყიდული, რომ ნერვები დაიოკო. ამ პროტესტმა უფრო მასობრივი ხასიათი უნდა მიიღოს და არ ვიცი, ჩემთვის გაუგებარია. მაშინ რატომ მოვედით თუ ახლავე უნდა დავიშალოთ? და სოლიდარობას ვცხადებ იმ ვეტერანებს, რომელთა სოციალური დაცვაც არის ხელისუფლების მოვალეობა და ისინი ითხოვდნენ მხოლოდ და მხოლოდ ერთს, სოციალურ დაცვას. ომის ვეტერანებს, რომელთა შორისაც ძალიან ბევრი არის ომში დაინვალიდებული, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, არ უნდა ზღაურდებათ არც პროტეზირების ხარჯები, არც სხვა სამედიცინო მომსახურების ხარჯები. მათი ოჯახები არიან დაუცველები. და ნუ მინდა რომ ამ ადამიანებს რაღაცნაირად გვერდით დაუდგენ. ბანკის მიმართულები, დიახ, უნივერსიტეტის მიმართულება. საფუძველზე გზავნილ შეკრებას. მას შემდეგ რაც ბატონმა სააკაშვილმა ჩაიარა და არ მოეწონა ის რომ აპროტესტებდნენ ვეტერანები იმ მდგომარეობას, რომ მდგომარეობაში ჩააყენა ხელისუფლებამ ამ ბოლო პერიოდში. რამოდენიმე წუთში დაირბა ეს აქცია. გალახული იქნა ვეტერანები, გალახული იქნენ ის ადამიანები, ვით მათ გვერდიცინდნენ, ქალბატონები მათ შორის. საზოგადოება არის აბსოლუტურად დაბნეული ახალ წელს. მოხდა ესეთი ვანდალური აქტი, რომელიც დაწუნებული რომ ბევრმა არ იცის ამ საქმეს. აქცია. მე გაძლევთ 5 წუთს. მე დარბოთ კანონის 5 წუთს. კონსტიტუციის მიხედვით გვაქვს აქციის ჩატარების უფლება აქ. აბსოლუტურად მშვიდობიანი მოქალაქეები, რომლებიც აბსოლუტურად გამოხატავდნენ იმ პროტესტს, რაც უნდა გამოეხატათ მათ, პლუს მათი მხარდამჭერები ყოველგვარი ახსნის გარეშე იქნენ დაკავებულნი, დაკავებულნი და წაყვანილნი. საათ კაცმა არ იცის. გაფრთხილება იყოს სიტყვიერი, ნუ ადეკით კანონს არ გვევთ. რა კანონს არ გვევდნენ, რომელი კანონის, რომელ მუხს არ გვევდა ეს ხალხი, აი ყოველგვარი ახსნის გარეშე, პლუს ამას სამართალდამცავების ნაცვლად მოქმედებდნენ ზონდერბრიგადები, ეგრეთ წოდებული ვანოს ბიჭები და მათ გარდა მოქალაქეებისა, რომლებიც აქ ისხდნენ და იწვნენ, გარდა მათ გარდა, ანუ ჩვიდობიან მოქალაქეებს, რომლებიც უბრალოდ გაჩერდნენ და გასაკვირად იმისა თუ რა ხდებოდა და როგორ ხდებოდა, ისინიც კი დააკავეს, ჩატენეს ასე ვთქვათ მანქანაში და ქალს ხელი დაარტყეს, ქალები ნუ აცემეს და ყოლა წარმოუდგენენ, ნუ აი ამ საახალწლოდ კიდევ ერთი საჩუქარი ხელისუფლებამ აჩუქა თავის საზოგადოებას და თავის მოქალაქეებს. ну схевандели акция, რა თქმა უნდა, არის პროტესტი იმისა თუ რა მოხდა გუშინ, ამას გამოეხმაურა ინტერნეტ სივრცე, ფაქტიურად ერთადერთი საშუალება საბრძოლველი ინტერნეტ ფორუმებზე შეიქმნა ეს აინიციატივო ჯგუფი, რომ ეს 3 საათზე მომხდარიყო აი ამ აქციის აფიშირება, მომხდარიყო ხალხის შეკრება და მომხდარიყო პროტესტის გამოხატვა, რომელიც აბსოლუტურად ბუნებრივად
უნდა იყოს ყველა ჩვენთანში გაჩენილი. მიხარი მაინც აზვარ გამოდის აქციის ჩატარების ადგილიდან შეიძლება მიგზავნოს გასაგებია გადავრზანოთ ეგ რაღაც მოგიწონეთ პოლიცია ქარში აქციის ჩატარება აქციის გადავრზანოთ აქციის ჩვენ გადავრზანოთ შვიდობა გადავრზანოთ გადაბრძანდეთ, მოკიდეთ ხშეთ ამოხალახის. გადაბრძანდეთ. ებრძანდეთ თუ შეიძლება. ჩვენი მოქმედება არის უკავრო. ებრძანდეთ, გადაბრძანდეთ. რატო ვითომ, სადაც უნდა აქ? ებრძანდეთ. ზემოთ. ზემოთ ებრძანდეთ ყველა. ებრძანდეთ. ზემოთ ებრძანდეთ. ბანკის მიმართულები, დიახ, უნივერსიტეტის მიმართულების საფუძველზე გზავნილ შეკრებას. არ დაიშალოთ, გავშალოთ ხელი შეკრებას. ხილა, კამერა გავაკეთეთ. არ დაიშალოთ, აბსოლუტურად უკანონოდ გზავნილ კალონია შეკრება. გადავიწიე. აბსოლუტურად უკანონოდ გზავნილ კალონია შეკრება. ხილა, ხილა დუკანელა. უკანელა ფილო. გამხილა. ინასარი ნებართვის გარეშე შეიკრიბო საჯარო და უიარაღო როგორც წერ ქვეშ ისე გარეთ მეორე კანონით შეიძლება დაწესდეს ხელისუფლების წინასწარი გაფრთხილების აუცილებლობა ხელისუფლებას შეუძლია შეკრების ან მანიფესტაციის შეწყვეტა მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ მან კანონს საწინააღმდეგო ხასიათი მიიღო რას ვაკეთებდით კანონს საწინააღმდეგოს ამოგვაბრძანეს ბატონმა პოლიციელებმა და გაურკვეველმა პირადობის მოწმობაც არ წარმედგინა აი ეგერ კიდევ ერთი ბატონი ბრძანდება ფორმა არაც ია პოლიციელის რა უნდა იძახის პოლიციელი ვარო იმ ადგილას სადაც აქცია უნდა გაგვემართა ანუ პროტესტი გამოგეხო და მაგ ადგილას დაგვარ ანუ არ დაგვარგვეს მაგრამ ვაიზურეს გადავსულიყავი დაკეთო არ ზემო ხელისუფლებაზე უარესი არის ჩვენი საზოგადოება სირცისკლიანი უსაქმური ამიჯერებს ხო აღარ მეაცოთ არავინ არ არის ეს სიმბოლური და რაღაც სხვანაირად გამოხატავს შეიძლება მივიდეთ ჩვენ მეორე არის ეს ისე რა მოხდება ეს რა გადავიდა რა მოხდება რა ის მოხდება რა ის მოხდება რა გადავიდა რა პრესენტრიდან კომენტარი ომიცი წესი როგორც არის კარგია, როცა სამშობლო იყიდება, მაშინ თქვენი სანა უნდა იყო სულ გაყიდული, ფულზე და სკამზე გაყიდული, რომ ნერვები დაიოკო. ამ პროტესტმა უფრო მასობრივი ხასიათი უნდა მიიღოს და არ ვიცი, ჩემთვის გაუგებარია მაშინ რატომ მოვედით თუ ახლავე უნდა დავიშალოთ. და სოლიდარობას ვცხადებ იმ ვეტერანებს, რომელთა სოციალური დაცვაც არის ხელისუფლების მოვალეობა და ისინი ითხოვდნენ მხოლოდ და მხოლოდ ერთს.
სოციალურ დაცვას. ომის ვეტერანებს, რომელთა შორის ძალიან ბევრი არის ომში დაინვალიდებული, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. არ უნდა ზღაურდებათ, არც პროტეზირების ხარჯები, არც სხვა სამედიცინო მომსახურების ხარჯები. მათი ოჯახები არიან დაუცველები. Და ნუ მინდა რომ ამ ადამიანებს რაღაცნაირად გვერდით დაუჭკენ.